დღევანდელ ეთერში პირველ ნაწილში კვლავ სასამართლოს ამბავს უბრუნდების შეიძლება ბევრ მსმენელს უკვე მომაბეზრეთ თავი ამ თემით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესებია და არ მინდა რომ გამოგვრჩეს მსმენელთან ერთად აუცილებლად გულისხმობ. Ერთი საქმე ის არის, მოგეხსენებათ ორი დღის წინაც მოგახსენეთ ამ ეთერში, რომ დაწყებულია განცხადებების მიღება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების ვაკანსიებზე. 20 ვაკანსიაზე არის მიღებული გადაწყვეტილება, რომ ჩატარდეს კონკურსი. ეს განცხადებების მიღება გრძელდება 31 მაისის ჩათვლით. იქნებ ვინმე გვისმენთ ისეთიც, რომ შეიძლება არ იცოდეთ, არ ვიცი და თვლიდეთ, რომ შეფერებით აკმაყოფილებთ კრიტერიუმებს და გსურთ მონაწილეობა ამ კონკურსში. Და მეორე საკითხი არის ის, რომ გუშინ უზენაესმა სასამართლომ მოსამართლის დღე იყო, გუშინ აღინიშნებოდა, გამოაცხადა, გააკეთა, ჰქონდა ანგარიში წარმოდგენილი წლის მუშაობის უზენაეს სასამართლოს და ასევე გავრცელდა განცხადება მიმართვა პარლამენტისადმი, რომელიც შეეხება უზენაეს სასამართლოს მოქმედი მოსამართლეების უვადოდ გამწესებას. მოკლედ ასე თუ ვიტყვი, წარმოგიდგენ დღევანდელი გადაცემის სტუმარს აგრეთვე, რა თქმა უნდა, მარიამ ხატვარი, ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის იურისტი, ანალიტიკოსია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით. მოგესალმებით, მიმესალმები ჩვენს მენელს. Da Mariami აგრძანდება ასევე მთელი ნაკრები მაქვს საბაბების, რომ ვიტყვიან. აგრძანდება იმის გამოც, რომ ამ ორგანიზაციამ, მარიამმა მათ შორის და მისმა კოლეგებმა, მოამზადეს ანგარიში სასამართლოების თავმჯდომარეების როლსა და გავლენებზე სისტემაში, მათ შორის უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელზეც არის ლაპარაკი ამ ტექსტში. თავდაპირველად მე მინდა ორიოდე დღის წინ ჩვენი სტუმარი იყო კონსტიტუციის 52 მუხლის წარმომადგენელი, გამგეობის წევრი დიმიტრი ხაჩიძე. 52 მუხლმა განცხადება გავრცელა, სადაც პირდაპირ მოუწოდებს სპეციალისტებს, იურისტებს, ვინც აკმაყოფილებს კრიტერიუმებს მოსამართლეობისა, რაც შეიძლება მეტმა მიიღოს მონაწილეობა კონკურსში. რა არის თქვენი ორგანიზაციის პოზიცია? დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დავაფიქსირებ ჩვენ პოზიციას ამ საკითხთან მიმართებით და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენც მოუწოდებთ ყველას, ვინც აკმაყოფილებს კანონმდებლობით ადგენილ მოთხოვნებს, მიიღოს ამ კონკურსში მონაწილეობა, იმიტომ რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ეს არის გარდამტეხი ბრძოლა და მნიშვნელოვანია. არ აღმოჩნდეს ჩინჩელაძის კლანი ეგრეთ წოდებულ კომფორტის ზონაში და მაქსიმალურად ბევრმა ისეთმა კანდიდატმა მიიღოს მონაწილეობა, რომლის შეფასებისას, რომლის წარდგენისას მარტივი უარი არ იქნება შესაძლებელი. ანუ ჩვენ რამოდენიმე ეტაპისგან შედგება, რა თქმა უნდა, ეს პროცესი. რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ დიდხნიანი ბრძოლის შემდეგ მივიღეთ კანონი, რომელიც ცვლილებები, რომლებიც არეგულირებს უზენაეს სასამართლოში კანდიდატების წარდგენას და შერჩევას, რა თქმა უნდა, არის ის დარჩენილია ბერკეტები, რომელიც ხელს უწყობს სასამართლო სისტემაში არსებულ გავლენიან ჯგუფს გაიყვანოს თავის მის მიმართ ლოიალური კანდიდატი, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ არსებობს რამდენიმე ბერკეტი, რომელიც გამოვაცალეთ ჩვენ ამ ჯგუფს. მაგალითად, ერთ-ერთი ბერკეტი იყო ის, რომ ისინი ითხოვნენ საკვალიფიკაციო გამოცდა ჩაბარებულ პირს და შესაბამისად ეს ბერკეტი გამოვაცალეთ და შედარებით ამით გაიხსნა ის ჩაკეტილი წრე, რომელიც სურდათ რომ მიიღწიათ მათ. ანუ ფართოვდება იმ ადამიანების წრე, იმ იურისტებისა, რომლებსაც შეეძლებათ მონაწილეობა კონკურსში. დიახ, მათ სურდათ რომ, ანუ მათ სურდათ რომ მონაწილეობა მიიღოთ მხოლოდ იმ კანდიდატებს, რომლებსაც ჩაბარებული ჰქონდათ საკვალიფიკაციო გამოცდა, ან დაეწესებიათ გარკვეული ვადა ამ გამოცდის ჩასაბარებლად, ამ გამოცდას თვითონ ატარებენ და თვითონ ორგანიზებენ. ეს მნიშვნელოვანი საკითხი ჩამოშორდა და შესაბამისად გაიზარდა იმ პირთა წრე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ვისაც შეუძლია მონაწილეობის მიღება. ამას იმიტომ გეკითხებით კიდევ ცალკე პირადად თქვენს, ანუ თქვენს ორგანიზაციასაც, ვინაიდან ჩვენი საზოგადოება თვალყურს ადევნებდა პროცესს, როცა მიმდინარეობდა საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობა და თქვენი ორგანიზაცია პირადად თქვენ გვახსოვხართ საპროტესტო, ასე ვთქვათ, თან მონაწილეობით კომიტეტ
ეს მაისურები იყო, რომლებიც გამოხატავდა პროტესტს იმ პროცესის მიმართ, რაც მიმდინარეობდა, ამიტომ მნიშვნელოვანი ამის განმარტება ვთქვათ, რატომ უნდა მოუწოდებდეთ დღეს უკვე აქტიურობისკენ ადამიანებს, რომ მონაწილეობა მიიღონ ამ კონკურსში და გასაგებია მიღებულია თქვენი პასუხი. Რაც შეეხება, ვიდრე ანგარიშზე გადავიდოდეთ, უზენაეს სასამართლოს მიმართვა საქართველოს პარლამენტისადმი. უზენაეს აქვე ვიტყვი, რომ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის მოვლების შემსრულებელმა გუშინ წარმოადგინა ანგარიში ამ ინსტანციის სასამართლოს მუშაობისა. იქაც იყო ხაზგასმული, რომ გადატვირთულობის საკითხი ის, რომ ძალიან ცოტა არის რაოდენობა ამჯერად მოსამართლების უზენაეს სასამართლოში და რომ მიუხედავად ამისა მაინც ძალიან ბევრი გადაწყვეტილება მიიღო ამ სასამართლომ და მისმა წევრებმა წლის განმავლობაში, ანუ ეს საკითხი არის ხაზგასმული და გუშინვე გავრცელდა ეს მიმართვა, რომ მიმართავენ პარლამენტს, რომ განიხილონ უზენაეს სასამართლოს მოქმედ მოსამართლეთა უფლებამოსილების განსაზღვრული ვადის განუსაზღვრელ ვადად გარდაქმნის საკითხი. ანუ საპენსიო ასაკის მიღწევამდე ორჩხილებშია დაზუსტებული და ხელს აწერენ მოსამართლეები. დიახ, მსმენელისთვის გასაგები რომ იყოს შევეცდები მარტივად ახსნა, თუ საიდან შეიძლება გამომდინარეობდეს მათი მოთხოვნა, ანუ რა ვითარება ამ კუთხით. მოგეხსენებათ, რომ საკოციო რეფორმის განხორციელებამდე უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები ინიშნებოდნენ 10-წლიანი ვადით. შესაბამისად, ეხლა ვინც არის უკვე გამწესებული და ვინც ახორციელებს თავის უფლებამოსილებას, გამწესებულია მხოლოდ 10-წლიანი ვადით. რაც შეეხება იმ კანდიდატებს და იმ პირებს, რომლებიც ეხლა უნდა გამწესებულიო, then მათთვის შეიცვალა რეჟიმი და ისინი ინიშნებიან უვადოდ. შესაბამისად, ალბათ ეს ცვლილება გახდა მათი მოტივატორი და აქედან გამომდინარე გუშინ წარადგინეს უბრალოდ ეს მოთხოვნა. ამ მოთხოვნიდან გამომდინარე და გუშინდელი ღონისძიებებიდან გამომდინარე, ბუნდოვანია თუ რა გადანიშნვის რა ფორმას და რა მოდელს თავაზობენ მოსამართლეები პარლამენტს და პარლამენტსაც, როგორც ჩემთვის ცნობილია, ეხლა ამ ეტაპზე ხედვა თუ როგორ მოაწესრიგოს ეს საკითხი არ აქვს. Ну, საჯაროდ მაინც ჯერჯერობით თავს იკავებენ ამ საკითხზე საუბრისგან. თუმცა ამ ეტაპზე ჩვენთვის რაც არის ცხადი არის ის, რომ ავტომატური გადანიშნა ამ მოსამართლეების არ უნდა მოხდეს. და რაღაცა ერთგვარი პროცედურა და წესი შეიძლება იქნას შემუშავებული, რომლის შემდეგაც თითოეული მოსამართლე გაივლის ამ პროცესს თავის ნებიდან გამომდინარე და საბოლოოდ ან გადაინიშნება უვადოდ, ან არ გადაინიშნება. ავტომატურად ამ მოსამართლეების გადანიშვნა, რომლებიც სხვა პერიოდით იყვნენ დანიშნული, სხვა პროცესიდან გამომდინარე იყვნენ დანიშნული, ამ ეტაპზე ალბათ არასწორი იქნება. აქ მოყავთ ვენეციის კომისიის დოკუმენტიდან ნაწყვეტიც ამის თაობაზე, რომ ახლა 11 მოსამართლეა, ვაკანსია გამოცხადდა და 20-ზე. სულ უნდა იყოს 28. როგორც ჩანს, ამ კონკურსის პერიოდში გაზდის ვადა თუ სამ თვეში გაზდის ვადა იქ კანონში არის? ორს, ანუ იქ დეკემბრის მოვლენებში იყო 18 ვაკანსია, თუმცა ორ ადამიანს კიდევ გაზდის ვადა ამ საფხულის პერიოდში. შესაბამისად, ჯამურად იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ გამოაცხადა 20 ვაკანსიაზე შესაბამისი კონკურსი. დიახ, ვენეციის კომისიის სტანდარტები და საერთაშორისო ორგანიზაციის სტანდარტები, რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც ხელმისაწვდომია და საზოგადოებამ იცის, რომ უვადოობა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარანტია იმისათვის, რომ მოსამართლე იყოს დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი, კეთილსინდისიერად ახორციელებდეს თავის უფლებამოსილებას, თუმცა საქართველოში უვადოდ გადანიშნვის პროცესზე არაერთმა დაკვირვებამ აღჩვენა, რომ ეს პროცესი ხარვეზიანად მიმდინარეობდა. შესაბამისად, ეხლაც ეს ამ მოთხოვნა გამომდინარე თუ რაიმე შემუშავდება და პარლამენტი გასაჯეროებს თავის ხედვას ამ საკითხის მიმართ, მნიშვნელოვანია, რომ ისეთი პროცესი შემუშავდეს, რომ არანაირი კითხვის ნიშანი ამ პროცესის მიმართ არ არის, მაქსიმალურად გამჭვირვალე, დასაბუთებული და იმიტომ ეხა საქმე ეხება ნამდვილად უმაღლეს ინსტანციას და ეს არის უზენაეს სასამართლო. ხო, საინტერესო რა იქნება პასუხი პარლამენტის, ან რა გზას მიმართავენ. მსმენელი უკვე ყავს ხაზზე, 2988-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. დილა, მშვიდობის. გისმენთ. გამარჯობა, კარგად ვიცით. მისალები თქვენს თუმართა. მე ესეთი კითხვა მაქვს. წინ ავტომარზე წინ უნდა დამესვა, რომ დააგვიარო, მაგრამ არ გამომივიდა რა თქმა უნდა, ტელეფონი გამეთიშა. ესეთ რა მაინტერესებს, აი ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლება ოცნება მოქმედებს ხელის გადაგრეხვის მეთოდით, ხო?
და ისო ფეხებზე კიდევს ვენეციის დასკვნასაც, ჩევასაც და რეკომენდაციასაც. ჯერ ესეთი რანაირი პროევროპულობა ეს მე ვერ გამიგია, როცა ჩევას გაძლებენ ექსპერტები ამ სფეროში, ვისაც ამის ინსტიტუტი გააჩნია. მეორე, გვიღათ არა სტანდარტულად და დაპირისპირებულად ოცნების კანდიდატმა, პრეზიდენტმა, ხო? მიმართვასთანავე იმ დღესვე მოაწერა ხელი. შეიძლება 10 დღე გაეცელა, შეიძლება გამოეხატა პროტესტი და ეთქვა, ეცით რა, მოდით ვენეციის რჩევა გავითვალისწინოთ და შევასრულოთ და მე ვიქნები თანახმა. არა. მიუხედავად იმისა, რომ ტრაბახობდა, მე მარგვალაშვილი ვიც, პლასტენინი არ ვიქნებიო, მაგრამ უფრო უარესი წყლარწია, ჩვენ ვხედავთ. შეიძლება კორექტულობისკენ მოვიდეთ. რატომ არ უნდა გამოიყონ ახლა მოსამართლეებმა? არა, კორექტულობა არა, ქალბატონო, თვითონა თქვა, რომ მარგვალაშვილი დაჩნია იმაში, რომ ის არის პლესპრიზი ყო, პლასტენინიო და მე იმაზე კარგი ვიქნებიო, მაგრამ იმას კარგი ვიქნებიო. წყლარწით, ამიტომ მოგიწოდეთ. კარგი. გავაგრძელოთ. მოსამართლეებმა, ქალბატონო, ის შანსი რო კი ბატონო, მოქმედებ ხელის გადაგრეხვის მეთოდით. აი ხა ჩვენ ვისაც ამაკ ამის უფლება გვაქვს, ყველანი შემოვალთ და კიდევ ერთხელ დაგიმტკიცებთ. აი გა ლაკუნს ხაღალზე გამოგიყვანთ სუბსტრატზე, რომ თქვენ ინტერესი არ არის მაგალითად აი მოსამართლეების დანიშნა, არამედ ზუსტად იმათი დანიშნა, ვინც თქვენი მორჩილები იქნება, რომ მე კიდევ ვილაპარაკოთ ხელისუფლების არასწორ ნაბიჯთან დაკავშირებით, რომელიც ის ემსახურება არა დემოკრატიული დამოკიდებული ევროპული სასამართლოს პრინციპის შექმნას, არამედ პრორუსული კლანური ნეოპოტისტური სასამართლოს. ფაქტი ხო გვჭირდება? ფაქტი იქნება ჯიუტი ამ ხელისუფლების წინააღმდეგ, რომ ესენი უკვე აღარ არიან საჭირო და არა 2020 წელს, არამედ შეიძლება 2019 წელსაც გავუშვათ. მაქსიმალური რაოდენობა უნდა მიდეს მოსამართლეების განეკუთვნება. მე ეს ვფიქრო. ესეა საჭირო. დემოკრატია სჭირდება ესე. აი თქვენ რა თქვით? გმადლობთ. გმადლობთ. 2988 327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ფაქტიკოდ იზიარებს თქვენს პოზიციას აქტიურობაზე. დიახ, 24 დეკემბრიდან მას შემდეგ, რაც იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ ეს 10 კანდიდატი წარადგინა უზენაესში, რომელიც დასახელდა და საზოგადოებამაც კარგად გაიგო, დაიწყო ჩვენთვის ერთგვარი ბრძოლა, რომელიც დღემდე გრძელდება უზენაეს სასამართლოს გადასარჩენად და ამ ბრძოლაში, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი იყო ამ კანონ პროექტის შემუშავება და საბოლოო ტექსტზე მუშაობა. მიხედვით იმისა, რომ ჩვენ ჯერ კიდევ დასაწყისში, როგორც კი პირველადი ვერსია დაიდო ამ კანონ პროექტის, რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საკვანძო და პრინციპული წინააღმდეგობა ჰქონდა არაერთ საკითხზე, რომელიც შემდეგ ვენეციის კომისიამაც გაიზიარა, ჩვენი ხმა და ჩვენი დისკუსია ამ საკითხზე ჯანსაღად ნამდვილად არ იქნა მიღებული პარლამენტის კომიტეტში, იქნებოდა თუ სხვადასხვა შეხვედრაზე. რაც შეეხება ვენეციის კომისიის როლს, რა თქმა უნდა, პარლამენტი კომიტეტმა დაჩქარებულად წარმართა ეს პროცესი. პირველი მოსმენა ისე გააკეთა ამ კანონ პროექტის, რომ ვენეციის კომისიის დასკვნა არ ქონდათ, არადა ზუსტად ამ პირველი მოსმენისას მიიღეს ის საკვანძო პრინციპული საკითხები, რაზეც შემდეგ ვენეციის კომისიამ მართველი გუნდი გააკრიტიკა. მეორე მოსმენას კომიტეტში ჩატარდა ისე, რომ ვენეციის კომისიის დასკვნა ხელმისაწვდომი არ იყო და შესაბამისად პლენარულ სხდომაზე გასვლამდე, ანუ როდესაც კომიტეტს უნდა ემუშავა იმაზე, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები აესახა და შესაბამისი ჩასწორებები გაეკეთებინა, რეალურად ვენეციის კომისიის დასკვნა საჯარო არ იყო. ანუ არ დაელოდა ამჯერადაც კომიტეტი და პარლამენტი ვენეციის კომისიის დასკვნას და ბოლო ეტაპზე, როდესაც დაიდო ეს დასკვნა, დაჩქარებულად რაღაც ცვლილებების ასახვა მოხდა. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის, რომ საკვალიფიკაციო გამოცდის ჩაბარებისგან გათავისუფლდა კანდიდატი, თუმცა არის არაერთი საკითხი, რომელიც კვლავ ხარვეზიანია და კვლავ აძლიერებს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს გაიყვანოს მისდამი ლოიალური კანდიდატი. მარიამ ხატვარია ჩვენი სტუმარი, ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის იურისტი, მკვლევარი და მინდა ახლა ეხმიანება ამ ყველაფერს ის, რაზეც თქვენ იმუშავეთ და გამოაქვეყნეთ ინფორმაცია სასამართლოს თავმჯდომარეების როლსა და გავლენებზე. თუ შეიძლება რომ გითხრათ, რა არის აი ამ საკითხზე გილაპარაკია თქვენ ადრეც, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევები ამ თვალსაზრისით, როგორც პრაქტიკაში, ისე საკანონმდებლო კუთხით?
ბატონო დავიწყებ იმით თუ რატო მომზადდა ანუ რატო არის აქტუალური დი ახლა ეს საკითხი და რატო მომზადეთ მოკლე მიმოხილვა ამ საკითხთან დაკავშირებით როგორც იცით ნუ უზენაესის სასამართლოს წევრების წარდგენისა და არჩევის მომწესრიგებელი კანონმდებლობის პარალელურად დაიწყო განაახლა საქართველოს პარლამენტმა მუშაობა ეგრეთ წოდებული მეოთხე ტალღის კანონპროექტებზე და ამ კანონპროექტში რომელიც ისევ სასამართლოს ეხება რამოდენიმე პრიორიტეტული საკითხი არის განსაზღვრული და ერთ-ერთი მათგანი არის ზუსტად თავმჯდომარეების არჩევის წესი. ჩვენ რა როგორც აღნიშნეთ, წლებია ამ საკითხზე ვსაუბრობთ, წლებია მოუწოდებთ შესაბამისი ცვლილებების განხორციელებას და ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ დემოკრატიული წესით განხორციელდეს სასამართლოს თავმჯდომარეების არჩევა და მოსამართლეებმა თვითონ თავიანთ სასამართლოში აერჩიან თავიანთი მოსამართლე ის ვინც უნდათ მათ თავიანთ თავმჯდომარე და რა ის რომ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ სრულიად გაუმჭირვალეთ სრულიად დაუსაბუთებლად აურჩიოთ და დაუსვან ერთგვარი უფროსი მათ ეხლა როგორ ხდება პრაქტიკაში თავმჯდომარეების არჩევა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ხდომაზე ჩაისმევა დღის წესრიგში საკითხი არანაირი კონკურსი არ ცხადდება შესაბამის სასამართლოში ერთ-ერთი მოსამართლე წევრი იქნება ეს მაგალითად დიმიტრი გრიტიშვილი ან სხვა წარადგენს კანდიდატურას რომელთანაც გასაუბრება შეიძლება არ ჩატარდეს. ვერ გავიგოთ როგორია მისი ხედვა, რა გამოწვევებს ხედავს მაგალითად იმ სასამართლოში, სადაც ინიშნება როგორია მისი სტრატეგია ამ გამოწვევების გადასალახად და უბრალოდ ანუ კანდიდატი, მათ მიერ დასახებული ერთ-ერთი კანდიდატი, რომელსაც შეიძლება კონკურენტიც არ ყავდეს ამ პოზიციის დასაკავებლად, მათი გადაწყვეტილებით იკავებს ამ თანამდებობას, რადგანაც შეიძლება ითქვას, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ხდომაზე ოფიციალურად წარდგენამდე მათ ის ამ კანდიდატს ის მხარდაჭერა აქვს, რაც სჭირდება და ეს უკვე შეთანხმებულია სამამისად შიგნით გავლენიან ჯგუფში. სასამართლოს თავმჯდომარეების ინსტიტუტი არის ის საკვანძო ელემენტი, რაზეც დგას დღეს გავლენიანი ჯგუფის ძალაუფლება. ვერავინ ვერ ინიშნება სასამართლოს თავმჯდომარედ, თუ ის არსარგებლოს იმ მხარდაჭერით გავლენიანი ჯგუფისგან, რაც რა მხარდაჭერაც მას სჭირდება. რაც შეეხება გამოწვევებს, რაც არსებობს ამ ინსტიტუტის ირგვლივ, თუ დავაკვირდებით ჩვენ წარმოვადგენთ ასევე სტატისტიკური ინფორმაციას, თუ დავაკვირდებით ამ ინფორმაციას, გამოვითხოვეთ ჩვენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოდან თითოეულ სასამართლოში, ვინ როდის იკავებდა თანამდებობას და ეს ინფორმაცია, ესე სურათ ქმნის რომ პირები ერთი და იგივე პირები იკავებენ ამ თანამდებობას. შეიძლება იყოს რაღაც მონაცვლეობა, თქვათ ერთი სასამართლო და მეორე სასამართლოში გადასვლის, თუმცა ფაქტია, რომ 2012 წლამდე დანიშნულებით 2012 წლამდე სასამართლოს თავმჯდომარეები დღეს სხვა სასამართლოებში შეიძლება ახორციელებდნენ ისევ ამ თავმჯდომარის უფლებამოსილებას ან იმავე სასამართლოში. ერთი და იგივე ჯგუფი ტრიალებს ამ პოზიციას. ისე რომ სხვა ინდივიდუალურ მოსამართლეებს არ ეძლევა შესაძლებლობა, რომ ამ პროცესში მონაწილეობა მიიღონ და დაინიშნონ ამ პოზიციას. ხოთ იმის რომ შეიძლება სურვილიც კი ქონდა, თუმცა ეს საზოგადოებისთვის ასე ხილვადი არ არის. ხო, ძალიან საინტერესო ცხრილია მოცემული აქ. ჩამოთვლილია რამდენიმე პირი და სწორედ ეს თარიღები და როდის სად იყო დანიშნული და რა მოვალეობას ასრულებდა. რა საფუძველი აქვს ამას საკანონმდებლო რის საშუალებას, რატომ იძლევა ამის საშუალებას? დღეს კანონმდებლობით აღნიშნული განსაზღვრული კონკურენტიც არ ყავდეს. არ არის და არც კრიტერიუმი არის განსაზღვრული თუ ვინ უნდა დაინიშნოს, არც პროცესი არ არის განსაზღვრული, უბრალოდ მითითებულია ის, რომ იუსტიციის უმაღლესმა საბჭოს კომპეტენციას წარმოადგენს თავმჯდომარის დანიშნა, თუმცა როგორ უნდა წარიმართოს ეს პროცესი სრულიად დაურეგულირებელია. შესაბამისად მიხოთ იმის რომ არაერთხელ მოუწოდეთ ჩვენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ეს პროცესის განესაზღვრა, ასევე პარლამენტს რომ საერთოდ ჩამოეშორებინა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს უფლებამოსილებებისგან ეს კომპეტენცია. დღემდე მათ მხრიდან ეს გაზიარებული არ არის. მე უახლოეს წარსულში მესამე ტალღას, როდესაც იღებდა საქართველოს პარლამენტი, იყო ეს ცვლილება გათვალისწინებული პირველად ვერსიაში. ვენეციის კომისიასაც გაეგზავნა ეს ვერსია და ვენეციის კომისიას მას დადებითად და პოზიტიურად შეაფასა, თუმცა საბოლოოდ მესამე ტალღის კანონპროექტის განხილვა იმდენად დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა და იმდენად ბევრი დახურულკარს მიღმა მოლაპარაკებები ახლდა თან, საბოლოო ტექსტიდან აღნიშნული ჩანაწერი გაქრა. ასევე იყო მესამე ტალღის რეფორმის შემდგომ კიდევ ერთი ფორმატი იყო, მოგეხსენებათ სასამართლო სისტემამ ასოცირების დღის წესრიგიდან გამომდინარე მიიღო 5-წლიანი სტრატეგია და 2-წლიანი სამოქმედო გეგმა და ამ ფორმატში ჩვენც ვიყავით ჩართულები და არაერთხელ იქნა დაყენებული ეს
ინიციატივა თავიდან გაჩნდა ჩანაწერი, რომელიც პირდაპირ ამბობდა, რომ უნდა შეიცვალოს თავმჯდომარეების არჩევის წესი, თუმცა საბოლოოდ ისევ ამ გავლენიან ჯგუფის და იმ მოსამართლეებს, რომლებიც მაშინ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები იყვნენ, დიდი პროტესტის და დისკუსიის შედეგად ეს ჩანაწერი ისევ გაქრა ამ დოკუმენტიდან. Საკითხი არის კიდევ ერთი, რომელიც შეიძლება ბევრს გაუკვირდეს, რატომ აღარ კარგავს აქტუალურობას ეს საკითხი, ეს არის საქმეთა განაწილებაში როლი სასამართლოს თავმჯდომარის. რას გულისხმობთ, როცა ლაპარაკობთ ფართო და ბუნდოვან უფლებამოსილებებს? Დიახ, საქმე და განაწილება, ეს არის ის პროცესი, როდესაც ვთქვათ, მოქალაქის მიერ შეტანილი სარჩელი სასამართლოში უნდა განაწილდეს შემთხვევითად რომელიმე მოსამართლეზე. ამ პროცესში მოსამართლის ჩართულობა წლებია იყო დისკუსიის საგანი და წლების მანძილზე კრიტიკას იმსახურებდა და საბოლოოდ მესამე ტალღის რეფორმის შედეგად ჩაიწერა მუხლი, რომლის მიხედვით ეხლა სასამართლოში საქმეები უნდა ნაწილდებოდეს ელექტრონულად, ანუ შემთხვევითად პროგრამა საფუძველზე. Მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ითქვას, ამ პროგრამის შემუშავებით სასამართლოს თავმჯდომარე ჩამოშორდა ამ პროცესს, დღემდე მას არაერთი ბუნდოვანი უფლებამოსილება აქვს და რას გულისხმობთ ახლა ამაში? სასამართლოს თავმჯდომარე ხედავს თითოეულ მოსამართლეზე განაწილებულ საქმეებს. სასამართლოს თავმჯდომარეს აქვს უფლებამოსილება გაუზარდოს ან შეუმცირეს ამა თუ იმ მოსამართლეს დატვირთულობა, ანუ შესაბამისად გაუზარდოს ხვედრითი წილი მოქალაქეს, რომ ვთქვათ, იმ მოსამართლესთან მოხდება საქმე, ან შეუმცირეს გამოთიშოს მე ამ რომელიმე მოსამართლე ამ პროცესისგან. რაც შეეხება ყველაზე პრობლემურ უფლებამოსილებას, ეს არის ვიწრო სპეციალიზაციებში მოსამართლეების განაწილება. მსმენელისთვისაც რომ შევეცდები მარტივად ახსნა თუ რას გულისხმობ ამაში, თბილისის საქალაქო და სააპელაციო სასამართლოებში, ანუ დიდ სასამართლოებში, სისხლის ადმინისტრაციული და სამოქალაქო მიმართულებები კიდევ არის გაყოფილი ვიწრო სპეციალიზაციებად. ანუ არის რაღაც განსაზღვრული, ის მოსამართლეები დაყოფილი არიან შესაბამის ჯგუფებად და აი მაგალითად აქტის ბათილობასთან დაკავშირებით არის რამოდენიმე პირდაწერე, რამოდენიმე მოსამართლე, რომელიც განიხილავს ამ საქმეს. იუსტიციის უმაღლეს საბჭო იღებს გადაწყვეტილებას, რომ ეს ვიწრო სპეციალიზაციები, ეგრეთ წოდებული ვიწრო ჯგუფები თითოეულ მიმართულებაში განსაზღვროს, თუმცა იუსტიციის ამ გადაწყვეტილების საფუძველზე მოსამართლეებს ამ ჯგუფებში, ვიწრო ჯგუფებში ანაწილებს სასამართლოს თავმჯდომარე. და როგორ ანაწილებს, რა პროცედურით, შემდეგ როგორ ცვლის, ანუ შეიძლება მაგალითად ერთი ადამიანი, ერთი მოსამართლე გადაიყვანოს სხვაგან, ისე რომ საერთოდ ვერ გავიგოთ და საერთოდ არ დაასაბუთოს ეს გადაწყვეტილება. ანუ არანაირი პროცესი არანაირი პროცედურა არ არის, რომელიც ამ პროცესს დაარეგულირებს და შესაბამისად ეს არის ყველაზე მეტად პრობლემური. აი სისხლში მაგალითად როგორ შეიძლება განაწილო? მკვლელობებზე თუ კურდობაზე თუ სისხში არ უფრო სამოქალაქოში და ადმინისტრაციულში არის ეს ვიწრო სპეციალიზაციები კი და შესაბამისად ახლა მაგალითად კომერციული დავების განხილვის ვიწრო სპეციალიზაცია არის, რომელიც განიხილავს მაღალი ფასის მქონე სარჩელებს და ამ შემთხვევაში ხო მაგალითად 3-4 მოსამართლე არის განსაზღვრული ამ ვიწრო სპეციალიზაციაში. და იმათ შორის ნაწილდება ელექტრონულად. ელექტრონულად. თუმცა სასამართლოს თავმჯდომარეს შეუძლია, ეხლა მაგალითად იქ განაწილებული რომელიმე მოსამართლე, მაგალითად რევას ნადარაია, გადაიყვანოს სხვა სპეციალიზაციაში, გადმოიყვანოს სხვა. ან საერთოდ შეცვალოს ამ სპეციალიზაციის შემადგენლობა, თუ იცის, რომ მაგალითად შეიძლება დარეგისტრირდეს ისეთი სარჩელი, რომელიც განსაკუთრებული მნიშვნელობის და განსაკუთრებული ინტერესის არის. ანუ ისე დააკომპლექტოს ის ვიწრო სპეციალიზაცია, რომ შემთხვევითად განაწილდება თუ არა, ეს უკვე გავიგე. მარიამ ხატვარი, EMC-ის იურისტი, ანალიტიკოსი გახო ჩვენი სტუმარი და მსმენელია ხაზზე დილამშვიდობის. აღარ არის. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. 2988327. სასამართლოს თავმჯდომარის უფლებამოვალეობების საკითხი. ასევე ვთქვათ, კანონმდებლობით განსაზღვრული როგორ არის და რა გვაქვს პრაქტიკაში? დიახ, კანონმდებლობით იყო რამოდენიმე მცდელობა, რომ პოზიტიური ცვლილებები შესულიყო კანონმდებლობაში და განსაზღვრულიყო, გამეჯნულიყო უფრო კარგად, ვთქვათ, სასამართლოს თავმჯდომარის და მენეჯერის უფლებამოსილებები. თქვენ ისეთ რო სასამართლოში ყავს მენეჯერიც, რომელიც რეალურად ადმინისტრაციულ პროცესს უნდა წარმართავდეს და ყავს სასამართლოს თავმჯდომარეც. სასამართლოს თავმჯდომარე იგივე მოსამართლე, ანუ ის უნდა იხილავდეს წესით საქმეებს, ну им дозит ан მიახლოებულად იმ დოზით რა მასშტაბითაც მუშაობენ თქვა ინდივიდუალური მოსამართლეები. თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ მოსამართლეები, რომლებიც იკავებენ თავმჯდომარის პოზიციას, განსაკუთრებით ის თავმჯდომარეები, რომელთა სახელების საზოგადოებისთვის კარგად არის ცნობილი, მაგალითად მიხეილ ჩინჩალაძე, ვასილ მშვენიერაძე, დიმიტრი გუიტეშვილი,
საერთოდ არ განიხილავენ საქმეებს. მათი დატვირთულობა არის უმეტეს შემთხვევაში ეს 0%. დროის მონაკვეთი არის რა მონაკვეთია? ეს არის მაგალითად მაგრამ... 2019 წლის იანვარში გამოთხოვილი ინფორმაცია თუ რა დატვირთულობით მუშაობდა თითოეული მოსამართლე. საყურადღებოა რომ ჩვენ თელი ერთ რა პერიოდი ანუ ხო ანუ იანვარში პროგრამით მათთვის ანუ შეიძლება ითქვას პროგრამა ესე მუშაობს ანუ მაგალითად ხო ანუ მაგალითად პროგრამაში თითოეულ მოსამართლეს აქვს თავისი დატვირთულობა ანუ ზოგიერთ მუშაობს 100%-იანი დატვირთულობი ზოგიერთი 300%-იანი მაგალითად ახალ დანიშნულებს უფრო მაღალი დატვირთულობა აქვს და უფრო მეტია მათთვის საქმეების დაწერის სიხშირე და ეს მონაცემები ჩვენ შეიძლება ითქვას რომ აი რაღაც მეოთხე მეხუთე მიმართვის შედეგად გამოვითხოვეთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თხოვდით მთელი წლის განმავლობაში ვაში თითოეული მოსამართლის დატვირთულობას თუმცა მოგვიდიოდა პასუხი რომელიც არ შეიცავდა ამ გვარებს. საბოლოოდ იანვრის დასაწყისში მათ მოგვაწოდეს ჩვენი მეოთხე თხოვნის შედეგად ის სრულისია და შესაბამისად გავიგეთ თუ როგორი იყო მიხეილ ჩინჩალძის, ვასილ მშვენიერაძის, დიმიტრი გუტიშვილის, ერგო მეთოფიშვილის და სხვების დატვირთულობა და აღმოჩნდა რომ აი მაგათად მიხეილ ჩინჩალძე საერთოდ არ განიხილავს საქმეებს. ვასილ მშვენიერაძე რომელიც თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარეა და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი განიხილავს 0, ანუ 0 საქმეს. დიმიტრი გრიტიშვილი განიხილავს 5%-იანი დატვირთულობის, რაც ძალიან მცირეა. და სხვებიც, ანუ მაგრამ რო შევადაროთ სხვების მონაცემებით, შეიძლება ითქვას, რომ ეხა მაგალითად რეგიონებში, სადაც მოსამართლეები განსაკუთრებით ცოტანი არიან, სასამართლოს თავმჯდომარეები და მუშაობენ სრული დატვირთულობით, მაგალითად ქალბატონი ატული აკობია, დავით ნარიმანაშვილი. ეს რეგიონებია? კი, ეს არის რეგიონები, კი ბატონო. კი. და ყველაზე პრობლემური ასევე ისიც არის რომ საქართველოს კანონმდებლობა სასამართლოს თავმჯდომარეს ანუ იმ პირს რომელსაც უკავია ადმინისტრაციული თანამდებობა სასამართლოში აძლევს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში უპირატესად განწესების უფლებას რებას ანუ მაგალითად თუ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მიმდინარეობს მოსამართლე წევრების არჩევა უპირატესად მათი კვოტა უნდა შეივსოს ანუ უნდა განწესნეს სასამართლოს თავმჯდომარეები და შემდეგ უკვე ინდივიდუალური მოსამართლეები და დღეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ძალიან ბევრი ისეთი მოსამართლე წევრი, რომელიც ამავდროულად იკავებს თავმჯდომარის უფლებამოსილებას, კოლეგიის პალატის თავმჯდომარის უფლებამოსილებას და შესაბამისად ხო, ანუ მათი ახსნა ის არის, რომ ისინი დატვირთულები არიან, აი მაგალითად დიმიტრი გუტეშვილის დატვირთულობის მონაცემები რო გაშხერდა, მან არაერთხელ თქვა, რომ მისთვის შეუძლებელია ამ პოზიციების შეთავსება და საქმეების განხილვაც, თუმცა ჩვენი რეკომენდაცია არის ის, რომ თუ სასამართლოს თავმჯდომარე აირჩევა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრად, მას უნდა შეუჩერდეს სასამართლოს შეუწყდეს სასამართლოს თავმჯდომარის უფლებამოსილება, რათა მან მოახერხოს რაღაც უფლებამოსილებების და თავისი საქმეების რაღაც ერთგვარად დაბალანსება, ისე რომ არ გამოვიდეს როგორც გვაქვს დღეს, რომ ეხა ის პირები, რომლებიც არიან თავმჯდომარეები და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები, საერთოდ არ განიხილავდნენ საქმეებს, ანუ საერთოდ არ ახორციელებდნენ მოსამართლის უფლებამოსილებას, რაც არის მისი კლასიკური გაგება მისი ხო როლის და ნაწილობრივ დიდი ნაწილი გაცხადოთ თქვას უკვე ბრძანეთ რაც არის შესაძლებელი რამე ხომ არ დაგვრჩა წუთი ორ წუთამდე დრო გვაქვს საუბრის დასრულებამდე რა არის რასulit კიდევ შესაძლებლად და რამდენად ჯდება ეს თუ არ ვიცი რა ფორმატში წარმოგიდგენთ ამ მეოთხე ტალღის კონტექსტში დიახ მეოთხე ტალღის კონტექსტში ერთ-ერთი რა პროცესი მიმდინარეობს ასე რომ გვითხრათ რაღაც შეხვედრები თითქოს მიმდინარეობს რაღაც კი ბატონო ეს პროცესი დაიწყო წინა წელს განისაზღვრა და ითქვა რამოდენიმე მიმართულება, რომელზეც გაგრძელდებოდა ეს მუშაობა, ანუ ჩვენ დავინახეთ, რომ რამოდენიმე ტალღა განახორციელა ქართულმა უცნებამ სასამართლოს კანონში, მათი ხელისუფლებაში მოსვლიდან, თუმცა თითოეული ტალღა, თითოეული ცვლილებების პაკეტი იყო რაღაც დაგვიანებული, ხარვეზიანი, ყოველი, აი მესამე ტალღა რომ მივიღეთ, უკვე საუბარი იყო მეოთხე ტალღაში რა უნდა იყოს და რა საკითხები უნდა მოიცვათ. მეოთხე ტალღის რამოდენიმე პრიორიტეტი მიმართულება არის განსაზღვრული, ეს არის იუსტიციის უმაღლესი სკოლის რეფორმა, ეს არის მოსამართლე დისციპლინური პასუხისმგებლობის რეფორმა, ეს არის იუსტიციის უმაღლეს საბჭოს საქმიანობის რეგულირება, ასევე მათი მოსამართლეების თხოვნით ერთ-ერთ მიმართულებად განისაზღვრა გადატვირთულობასთან ბრძოლის საკითხი. რაც შეეხება თავმჯდომარეებს, თავმჯდომარეებს კოალიციამ წარადგინა დასაწყისშივე თავისი ხედვა თუ როგორ უნდა მოწესრიგებულიყო ეს ყველა საკითხი და მათ შორის იყო თავმჯდომარეების საკითხი. ეს პროცესი თავიდან რაღაცა
აჩქარებულად მიდიოდა შემდეგ დავინახეთ რამოდენ მეთვიანი პაუზა და ეხლა როდესაც ეს უზენაესის კანონ პროექტი ეს განხილვა თითქმის დასრულდა მაშინ სასამართლოს პარლამენტის თავმჯდომარემ გააცოცხლა ეს პროცესი და ეხლა ინტენსიურ რეჟიმში ინიშნება სხვადასხვა გასვირთი შეხვედრა სადაც სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები და სხვა ხელისუფლების შტოების წარმომადგენლები განიხილავენ ამ ცვლილებებს თუმცა ჩვენ კოალიცია წარმოადგენილია ამ ეტაპზე მხოლოდ ერთი ადამიანი თან მხოლოდ ერთი ადგილი მოქცეს სამწუხაროდ ჩვენი არა ერთგზის მოთხოვნის შემთხვევაში მოთხოვნის შედეგად და ასევე ჩვენ გვიან ჩაქრთეს ამ პროცესში თუმცა ხო ჩვენ პოზიციებს ამ ფორმატებში ვაჟღერებთ და იმედი ბრსო მაინტერესებს რაღაცნაირად ვერ ვაკავშირებ კარგად საუბარი დავასრულეთ ფაქტობრივად ტალღა ვინ მოიგონა ტალღისთვის შედარება რაღაცა ტალღა ესეთი რამ არის მოვა და ეხეთქება და შემდეგ რაღაცა სტოვებს უკან მიდის ისა ვიცი ნამდვილად როგორ ხო მარი ავტორი ვინ არის კარგი გავიგებთ ალბათ გავაგრძელებ ძიებას მარიამ ხატვარს დიდი მადლობა მარიამ ხატვარი გახლავთ ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის იურისტი ანალიტიკოსი და ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის